მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათი ეთერშია გადაცემა ექიმიკურში, მე გადაცემის წამყვანი ლუკა სტეფნაძე ვარ. მინდა გითხრათ, რომ 4 თებერვალს მსოფლიო კიბოსთან ბრძოლის საერთაშორისო დღეს აღნიშნავთ. ჩვენც უერთდებით ამ დღეს და დღეს კიდევ ერთხელ შევეცდებით, რომ ჩვენს მსმენელს მივაწოდოთ ინფორმაცია კიბოს შესახებ, მის გამომწვევ მიზეზებსა და მკურნალობის გზებზე, ასევე პრევენციებზე. ამ საკითხებზე კი ჩვენს ეთერში ისაუბრებს ისრაელის საქართველოს კვლევითი კლინიკა ჰელსინკორის კლინიკური ონკოლოგი ეკატერინე არქანია. მოგესალმებით ბაბატონო ეკატერინე, მადლობა გიხდით, რომ დრო გამონახეთ გადაცემაში. მადლობა კიდევ ერთხელ თავდაპირველად, რომ ავხსნით კიდევ ჩვენი მსმენელისთვის, თუ რა არის კიბო და რატომ აღინიშნება 4 თებერვალს მასთან ბრძოლის დღე, მსოფლიო რატომ აღინიშნავს და რამდენად მნიშვნელოვანია ამ დღის აღნიშვნა. 2005 წელს კიბოს საწინააღმდეგო კავშირის მიერ დადგინდა 4 თებერვალი, როგორც კიბოს წინააღმდეგ ბრძოლის მსოფლიო დღე. ეს დღე დაადგინეს იმისთვის, რომ თელმა მსოფლიო მიაქციოს ყურადღება ამ დაავადებას, მის ადრეულ გამოვლინებას, მკურნალობას, ასე რომ მნიშვნელოვანია ეს დღე. თვითონ სიმსივნე, კიბო, რა დაავადება არის ეს? ორგანიზმში, ნორმალურ უჯრედში ხდება ისეთი ცვლილებები, რომ ხდება უჯრედის უკონტროლო ზრდა და შესაბამისად ხდება ისეთი სიმსივნე წარმონაქმნის არაერთგვაროვანი წარმონაქმნის განვითარება, რომელიც ნორმალური ორგანიზმის ფუნქციონირებას, ორგანოების ფუნქციონირებას უშლის ხელს. თუ არ გამოავლენთ ამ დაავადებას დროულად და არ უკურნალებთ, რა თქმა უნდა, მოხდება მისი გავრცელება სისხლისა თუ ლიმფური სისტემის მეშვეობით სხვადასხვა ორგანოებში და გავრცელდება, ასე რომ შეუშლის ხელს, მოკლედ როგორც აღნიშნა მანამდე, ორგანიზმის ფუნქციონირებას ხელს. ამიტომ დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ დროულად მოხდეს დიაგნოსტიკა და შესაბამისად დროულად ჩაერთოს მკურნალობა. გასაგებია. ხალბატონო, თუ არის გამოყოფილი, ანუ ყველაზე მეტად გავრცელებული სიმსივნე რომელია საქართველოში, არა მარტო საქართველოში და ცალკე, თუ არის გამოყოფილად, რომელია მამაკაცებში და ასევე ქალებში? საქართველოში ყველაზე მეტად გავრცელებული ქალებში არის ძუძუ დაავადება, ხოლო მამაკაცებში ფილტვი და პროსტატის სიმსივნეები. ბატონო, აი რა სიმპტომები ახასიათებს ცალკე რომ გამოყოთ, აი ძუძუს კიბოს და ასევე ფილტვის კიბოს, როგორ უნდა მივხვდეთ, რომ ვისაუბროთ ამ მაგალითებზე? ესე იგი, იმის და მიხედვით, სად მდებარეობს სიმსივნე, სიმპტომები რა თქმა უნდა სხვადასხვანაირია. იმ შემთხვევაში, როდესაც სიმსივნე ან წარმონაქმნი არის ძუძუში, ის თვით გასინჯვით, ან შემთხვევით ხდება ხოლმე მისი გამოვლინება, რაღაც კრივი კონსისტენტის წარმონაქმნი ძუძუში, რომელიც უმტკივნეულოა და უსიმპტომოა და იშვიათად თვით გასინჯვით და შემთხვევით შეიძლება გამოვლინდეს. რაც შეეხება ფილტვის დაავადებას, აქ ხშირად სიმპტომები არის სუნთქვის გაძნელება, ხველება, სისხლიანი ნახველი, ყლაპის გაძნელება. ამ სიმპტომებს უნდა მივაქციოთ ყურადღება და დროულად მივაკითხოთ ექიმს, რომ გამოვავლინოთ დაავადება. Ну, გარდა ამ სიმპტომებისა, შესაძლოა იყოს აუხსნელი წონაში კლება, უმიზეზო, საერთო სისუსტე, უმადობა. აი ეს სიმპტომებიც ყურადღებას აღებია. ანუ ეს ის სიმპტომებია, როცა უკვე ექიმს უნდა მიმართოთ, ხომ? როცა დიახ, ეს ის სიმპტომებია, რომელსაც უნდა მიმართოთ ექიმს აუცილებლად. აი როგორ ხდება უკვე მიმართვის შემდეგ დიაგნოსტიკა და მკურნალობაზეც აქვე რომ ვისაუბროთ? დიაგნოსტირებას რაც შეეხება, ანუ რა ვიყოთ მაგალითად, ქალბატონმა შეამჩნია რაღაც წარმონაქმნი ძუძუში, სიმსივნური წარმონაქმნი, მიაკითხავს მამოლოგს კონსულტაციისათვის და შემდგომ იგეგმება შესაბამისი დიაგნოსტიკური მეთოდები. ძალიან კარგად არის ცენტრები, სკრინინგის ცენტრები, სადაც მიბრძანდებიან ქალბატონები და ტარდება ლევები, ეხოსკოპია, მამოგრაფია, მამოლოგის კონსულტაცია და შესაბამისად უკვე პრობლემის გამოვლინების შემდეგ ნებისმიერ ხდება გადამისამართება სპეციალიზირებულ კლინიკებში.
ეს გარდა ამ მეთოდებისა, რაც ჩამოთვალე და კიდე კომპიუტერული ტომოგრაფია იქნება, ეს თუ მაგნიტური რეზონანსული ტომოგრაფია, აუცილებელია თვითონ წარმონაქმნის შესწავლა, ქსოვილის შესწავლა მიკროსკოპის ქვეშ. ამიტომ პირველ ეტაპზე მაინც მორფოლოგიური კვლევა დაისვა, სწორი დიაგნოზი გამოვლინდეს, მოლეკულური მახასიათებლები და ამის შესაბამისად დაინიშნოს შემდგომში მკურნალობა. ბატონო, კურნალობა რა ტიპის არის და თქვა, როდის არის საჭირო ქირურგიული ჩარევა? აი, კურნალობის ხერხებზეც რო ვისაუბროთ, ეს მედიკამენტური ასხივრი თუ როგორ ხდება კურნალობა, უკვე როცა გავიგებთ, რომ თქვა, არის სიმსივნე, კიბო. საერთოდ სიმსივნე არის ძალიან კომპლექსური, რთული დაავადება, მხოლოდ ერთი ექიმი ვერ გადაწყვიტავს ტაქტიკის შერჩევას კურნალობისას. ამიტომ მან და არის მრავალფეროვანი ჯგუფი ექიმების, ქირურგიც, კლინიკური ონკოლოგიც, მორფოლოგიც, ანუ ყველა ეს ექიმი ჩართულია იმისთვის, რომ სწორი მკურნალობა დაინიშნოს. ზოგი, ანუ სიტუაციის მიხედვით, სტადიის მიხედვით, პაციენტის ზოგადი მდგომარეობის მიხედვით ინიშნება ან ქიმიოთერაპიული მკურნალობა, ან ქირურგიული ჩარევა, ან სხიური თერაპია. ამ ყველაფერს საზღვრავს სპეციალისტთა ჯგუფი პაციენტის მდგომარეობის მიხედვით. კი ბატონო, ქალბატონო, აი ხშირად ისმის კითხვა, ანუ რა სხვაობა აღთვისებიან სიმსივნესა და კეთილთვისებიან შორის? ანუ აი ამაზე რო ვისაუბროთ, რადგან სიმსივნე და კეთილთვისებიან ადამიანებს და რომ გავმარტოთ სხვაობები კეთილთვისებიანსა და აღთვისებიან შორის. სიტყვა კიბო ყოველთვის ნიშნავს ავთვისებიან სიმსივნეს. ანუ ეს არის ავთვისებიან სიმსივნის დროს უჯრედები იმდენად არის შეცვლილი, მათი სტრუქტურა, ხასიათი, სწრაფი ზრდა ხდება, გავრცელება, მეტასტაზირება და კეთილთვისებიან სიმსივნეების დროს მათი შემადგენელი უჯრედები მეტად წააგავენ ნორმალურ უჯრედებს, არ ახასიათებთ სტრაფი ზრდა, თუმცა შესაძლებელია, რომ მოხდეს მისი გაზდაც დროთა განმავლობაში და შეუშალოს ხელი ნორმალურ ორგანოს ფუნქციონირებას. განსხვავება ის არის, რომ ავთვისებიანის დროს ხდება სტრაფი გავრცელება დაავადების და შემდგომში კიდევ სხვა ორგანოებში მეტასტაზების გავრცელება. ქალბატონო, არის თუ არა კიბო გენეტიკური დაავადება, რადგან ხშირ შემთხვევაში თქვათ, ვისაც აღმოაჩნდება უკვე მომავალი თაობა, ნერვიულობს და იწყებს გამოკვლევებს, ეს რამდენად საშიშია და შეიძლება ჩაითვალოს რა გენეტიკურ დაავადებად? გენეტიკური წინასწარ განწყობა ნამდვილად არის, ამიტომ როდესაც ხდება დიაგნოსტირება სიმსივნური დაავადების და ჩვენ უკვე ხოლოდ გვეწიფება, ძალიან ბევრი ლაბორატორიებია საქართველოში, რომელთაც შესაძლებელია დაიცვას დიაგნოზი, რამდენად არის გენეტიკური წინასწარ განწყობა ამა თუ იმ სიმსივნის შემთხვევაში და გამოვიკვლიოთ გენური ცვლილებები და რა საშიშროება შეიძლება დაემართოს, რა საშიშროება ელის შემდგომ თაობას, ასე რომ ამისი პრევენციაც, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად შეიძლება, თუ წინასწარ გვესოდინება ეს გენეტიკური წინასწარ განწყობა. კი ბატონო, აი როგორ უნდა, აი ეთერის ბოლოს მინდა რომ შევაჯამოთ, როგორ უნდა დავიწყოთ თავი, აი პრევენციებზე რომ გვესაუბროთ, როგორ შეიძლება გავაკეთოთ პრევენცია, ჩევები და რეკომენდაციები და ასევე მნიშვნელოვანი კითხვა, რომელიც ალბათ ბევრ ადამიანს აინტერესებს, არის თუ არა საბოლოოდ განკურნება დიკიპო და დამარცხება? პრევენციისთვის აუცილებელია იმ ფაქტორების, იმ რისკ ფაქტორების ზემოქმედებისაგან დაიცვათ თავი, რომელიც შეიძლება გამოიწვიოს სიმსივნის განვითარება. ან უნდა შევამციროთ თამბაქოს მოხმარება, ალკოჰოლის მოხმარება, მაქსიმალურად უნდა ფიზიკური აქტივობა ქონდეს, ჯანსაღად უნდა ვიკვებოთ, ნაკლებად უნდა სტრესი ნაკლები უნდა გქონდეს და უფრო ესე გეგმიურად მიუყვეთ ჩვენს ცხოვრებას. ან კარცინოგენები, რაც აი ესეთი ნივთიერებები, მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ არ მივიღოთ და მთავარი მაინც ალბათ არის ჯანსაღი ცხოვრების სტილი და ზომიერად გამოყენება ყველა იმ მავნე ნივთიერებისა, რომ არ მოხდეს ამ დაავადების. აი ეს არის რეალობაში პრევენცია.
და რაც შეეხება თქვენ კითხვას, არის თუ არა დამარცხება, ნამდვილად დამარცხებადია. Თუ ჩვენ დროულად მივმართავთ ექიმს, დროულად ჩავატარებთ დიაგნოზს, დროულად დავსვამთ და დროულად ჩავერთვებით კურს. Ანუ ადრეულ ეტაპზე ნებისმიერი დაავადება შეიძლება რომ განიკურნოს. Ასე რომ აქ არაფერი საშუალება არ არის. Ასე რომ იმედი თუ უყურებთ ჩვენ ყველა იმას, რომ ჩვენ არ შეგვეშინდება დროულად მივმართავთ ექიმს, დროულად დავსვამთ დიაგნოზს და დროულად დავიწყებთ კურნალობას. ეს არის მთავარი. დიახ, მადლობა კიდევ ერთხელ რომ დრო გამონახეთ და ასეთ მნიშვნელოვან საკითხზე ჩაერთეთ ჩვენს გადაცემაში სასაუბროდ. მე სმენას შევახსენებ ჩვენსაც, რომ ჩვენ საუბრობთ კიბოს შესახებ. 4 თებერვალს აღინიშნება თოქიოში კიბოსთან ბრძოლის საერთაშორისო დღე, სწორედ ამის შესახებ ქონდა დღევანდელი გადაცემა. კიბოს გამომწვევ მიზეზებზე საუბრობთ, კურნალობის გზებზე, დიაგნოსტიკაზე და თუ როდის უნდა ვიმართოთ ექიმს. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახლავთ ისრაელის საქართველოს პრევენტი კლინიკა ჰელსინკორის კლინიკური ონკოლოგი ეკატერინე არქანია. მადლობა კიდევ ერთხელ ქალბატონო ეკატერინე, დაგემშვიდობთ. მადლობა, გისურვებ ყველას ჯანმრთელობას. მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ. ჩვენ კი მომდევნო შაბათს ახალი თემით დაგიბრუნდებით. ნახვამდის.